გაგრა +16 გრადუსი და უმეტესად მზიანი ამინდი იქნება, რაც შეეხება სოხუმს, აქ +18 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. ზუგდიდში +17 იქნება და მოღრუბლული, მესტიაში ცხრუბელია და +11 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა, ფოთში +17 გრადუსამდე დათბება. გადავინაცვლოთ ბათუმში, სადაც ასევე +17 გრადუსი იქნება და ღრუბლიანი ცა. ოზურგეთში +18 გრადუსი და აქაც ღრუბელი, ქუთაისში +18 გრადუსი და მოღრუბლული, ამბროლაურში +17 გრადუსი, ახალციხეში +11 გრადუსი, ბორჯომში +12 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. გადავინაცვლოთ ბაკურიანში, სადაც +11 იქნება. გორში +16 გრადუსი და აქაც უმეტესად ღრუბლიანი ამინდია, ცხინვალში +15 გრადუსი და აქაც ღრუბელი, სტეფანწმინდაში +11 გრადუსი, გუდაურში +8, თელავში +18 გრადუსი და ამ შემთხვევაში უკვე უმეტესად მზიანი ამინდი, რუსთავ-ქალაქში +19 გრადუსი და მზე ღრუბელში და ჩვენს დედაქალაქში +18 გრადუსი და აქაც უმეტესად ღრუბლიანი ამინდი იქნება, თუმცა მზეც მაინც იქნება ღრუბელთან ერთად. კი! იქნება აუცილებლად. მადლობა. არაფერს შენ გენაცვალე, არაფერს და აი ასეთი ლამაზია. დილას აღემას მაცვია სქელი ქურთუკი და შუადღე შეიძლება შორტებით კი ბატონო, კი და მაისურის ამარა დარჩე. კი ბატონო, ნამდვილად ასეა ჩემო თინათი.